განათლებისა და მეცნიერების კომიტეტმა სამინისტროსთან ერთად მიიღო გადაწყვეტილება, რომ დაწყებით საფეხურზე სწავლის დაწყების ასაკი გადაიწიოს. Უფრო კონკრეტულად კი პირველ კლასში შესვლას შეძლებენ ის ბავშვები, რომლებთაც 6 წელი 1 ოქტომბრამდე შეუსრულდებათ. Აღნიშნული ცვლილებით შესაძლებლობა ექნება უკვე წელსვე 2500-მა პირმა მიმართოს სკოლას. Განცხადება საქართველოს პარლამენტში გიორგი ამილახვარმა გააკეთა. Მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გადავწიოთ დაწყებით საფეხურზე სწავლის დაწყების ასაკი და განსაზღვროთ 6 წელი, რომელიც პირს შეუსრულდება 1 ოქტომბრამდე. Აღნიშნული ცვლილებით შესაძლებლობა ექნება უკვე წელსვე 2500-მა პირმა მიმართოს სკოლას. Დღის ამბები თემით დაინტერესდა და მოიძია მშობლები, რომელთა შვილები სწორედ არსებული კანონიდან გამომდინარე სექტემბერში სკოლაში ვერ შედიან. Მშობლების პოზიცია შემდეგია: შესაბამისმა უწყებებმა იზრუნონ, რათა ბავშვებს, რომლებსაც გააჩნიათ უნარჩვევები და სრული მზაობა, დაძლიონ პირველი კლასის პროგრამა, მიეცეთ შესაძლებლობა საგანმანათლებლო პროცესს სექტემბრიდან შეუერთდნენ. Რამდენიმე წელი არის ეს სამწუხარო კანონი, რომლის მიხედვითაც ბავშვი, რომელიც გახდება 6 წლის 13 სექტემბრის შემდეგ ვერ შედის სკოლაში. Ერთ-ერთი ასეთი ბავშვი არის ჩემი შვილი, 14 ოქტომბერს გახდება ჩემი თორნიკე 6 წლის და სამწუხაროდ ისევ ბახში უნდა გააგრძელოს სწავლა, რადგან არ აძლევს კანონი საშუალებას შევიდეს სკოლაში. Იმიტომ არ ვამბობ, რომ თქვა ჩემი შვილია, მაგრამ მიმაჩნია, რომ აქვს განვითარებული სასკოლო უნარჩვევები, შეუძლია მასწავლებელს მოუსმინოს, მიიღოს მონაწილეობა სასკოლო პროცესში და არ ვიცი, ამაოდ ჩაიარა ბევრი მშობელის თხოვნა ხელისუფლებისადმი, რომ დაუშვან ეს შეღავათი, შეიტანონ კანონში ცვლილება და 31 დეკემბრამდე დაბადებულ ბავშვებს მისცენ უფლება ჩაირიცხონ სკოლაში. Ამ თქვით გამოსავალი მეპირადად ჩემი ესეთი მოიფიქრე, როდესაც ფიქრობდი ამ თემაზე, შეიქმნა კომისია, მიიწვიონ ბავშვები, რომლებსაც თქვათ აქვთ სურვილი, რომ შევიდნენ სკოლაში და შეამოწმოს ამ კომისიამ ფსიქოლოგის ჩართულობით და სპეციალისტების ჩართულობით, რამდენად არის მზად ბავშვი. Თქვით ეს კომისია დადებს დასკვნას, რომ მაგალითად ჩემი შვილი არ არის მზად სკოლისთვის, რა თქმა უნდა ერთი წელი დავიცდი, მაგრამ ეხლა ძალიან წყდება გული, მისი მეგობრები, მისი ბაღის ამხანაგები შედიან სკოლაში და ჩემმა შვილმა ისევ ბაღში უნდა გააგრძელოს სწავლა. Ასე რომ თუ გაითვალისწინებს ჩემი და ჩემნაირი კიდევ ბევრი მშობელის თხოვნას, მე როგორც მშობელი, ჩემი ბავშვი არის 5 წლის, დეკემბერში ხდება 6 წლის, მაგრამ ის სექტემბერში კანონპროექტიდან გამომდინარე ვერ შედის სკოლაში და მე ვფიქრობ ჩემთვის და არა მარტო ჩემთვის, ვის ბავშვებსაც ასაკი არ უწევს იმ დროს, ძალიან სამწუხარო არის, რადგან ბავშვები ვერ შედიან სკოლაში, რადგანაც მათ უცდებათ დაახლოებით 1 წელი მაინც. მე ვფიქრობ ჩემი ბავშვი მზად არის იმისათვის, რომ სექტემბრიდან შევიდეს სკოლაში, რადგან ნამდვილად აქვს ამის შესაძლებლობა, დაძლიოს პირველი კლასი და მიიღოს ის განათლება, რაც პირველი კლასის ბავშვის შესაძლებლობებში შედის. თუ კი გადაიხედება კანონპროექტი და შევა მასში ცვლილება იქედან გამომდინარე, რომ 30 დეკემბრამდე დაბადებული ბავშვები სექტემბერში შევიდნენ სკოლაში, ფიქრობ, რომ მეტად სამართლიანი იქნება ეს გადაწყვეტილება. აუცილებელია ფსიქოლოგიურად იქნას შესწავლილი თითოეული ბავშვის მდგომარეობა და დადგინდეს მისი სკოლამდელი მზაობა. ამის შესახებ ანდრია რაზმაძის სახელობის ქუთაისის 51 ფიზიკა-მათემატიკის საჯარო სკოლის დირექტორმა დღის ამბებთან ისაუბრა. გენადი მარგველაშვილი მიიჩნევს, რომ კომპლექსური და თანმიმდევრული ანალიზი, რასაც აღნიშნული საკითხის საჭიროებს, შესაბამის უწყებებში გადაწყვეტილების მიღების დროს იქნება გათვალისწინებული. პირველი რიგში დაუცილებელი, რომ ფსიქოლოგიურად იყოს შესწავლილი თითოეული ბავშვის მონაცემები, მათ ჩვენ ასე ვეძახით ამას, ეს არის სკოლამდელი მზაობა, რომ თქვა შეიძლება ბავშვი 7 წლის იყოს, მაგრამ ის არ იყოს მზად ფსიქოლოგიურად სკოლაში შესასვლელად და შეიძლება ბავშვი პირიქით უფრო პატარა ასაკის იყოს, მაგრამ ყველანაირად მომზადებული იყოს იმისთვის, რომ სოციუმთან იმ პირველი კლასის სოციუმ შეუერთდეს და მისი თანაბარი და სწორი განვითარება მოხდეს. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ის თანმიმდევრული ანალიზი, რაც ამ შემთხვევაში არის საჭირო, ყველა აი ამ
nuances, complexuri nuances, datuale sine, dar sunt nebulioare. Parlamentul da, sami instruiești da, sunt nebulioare, datuale sine, bulioare, tot au herculi, iar o tot mai realitate. 15 septembrie zava de boli vau și sus, ara, ari și sas level de 13 septembrie zava de boli sus, ara. Dar am dame tahmet, asta e, ima și rom, vau și sus psihologia, am și atunci, e da birari, mi muli, socium tand, da, ce ne sunt de la vitale sine, primul cimitor, scola și vau și primul leș, imi spui stia și disrom, nici ne vimi igos. Și de simi spui strom, și e gus, megobrebs, itana un șonlos, matana se rotrat, igos, comunica veluri, da, în aer, tu cos bednie. E sari primul leș, da, sat vale sine beli, da, sat dar sunt nebulioare, sa ministrul, da, comitetul scolează de tură de vasmierți. Ševătoare zalași inițire buli canon proiecti, es plenarul schdomaze, hmata umravle sobit gadec debam.